Intros musika. Და მანქანა რო შემოვიდეს, ვერ ავქნათ. 2-3 მინუტი. Okay. Opel გასაღები არ წავმიდია, ხო? არ ვიცი. გორია. გავთიშო გადაღება? არაფერი არ მოსულა. კი. დაიწყე. ერთი წელი წინ გაზზე რომ იყავა. მოდი აბა აქეთ. Кагат. А я. Афели зебия, зебия, хебия, бекай балогинши. Карацухет балиши. Эй. Афери рамгаки немашо. Дорога крепоти трас. Бекай балог. Nice. Bravo, bravo. Peace, peace. გადამღები ჯგუფის აღონ. ასე კარგებ ჩვენ ვარ. შეიძლება ფართხარში ჩვენ. აა, გადაღებულია. რაც გიჟი უნდა დაიდო ამაზონები. და გავიწვა. ხო მოდი. მოდი. გადაღების პროცესში. სადა მზიანი ამ დროფული ყარ შეიძლება და ყოველში. სიმ კატეგორია და მაცხნე გაიწე. შენ შეგორ ხანო ჩადემი. ჩართულია. აქედან გადავიღოთ. აუ, ეს კაი კადრია. და ჯეკი და დავაი. მაშინ დადექი. აქეთ კი მოიხედა და ახლა იმღერი რა ვიცი მაგრამ ჩაცვა ხო დაალაიქე ჩვენი დაალაიქე ლაიქი და subscribe აუ ეს ნახე რომ დაიქა მასაც დაბლ შავწიო. აა მე ძალიან მაგარი კადრია. აა რავი, რა მიიღე. ძალიან მაგარი. რავი, რაც კიდო. დამიდო და ხო? ანუ კარგი გამოვა როგორ ნახავთ ეს ვარ. ესე ხო აი ხდება. და ესე შემოვა და თავს გამოყო გეკურებულის პომში რა ხო ხდება. და მე იქიდან კადრი მე და შენ მოდიოთ და როფარებთ რა. აი ხაი როგორ გავაკეთო ორივე. ჩაჯექი. აა უკვე და შენ გააგებ. ჩაჯექი. აი. აი.
შეიძლება ეს დაიჭირე ახლა მადედან ახადე აი ხელ ახლა უღონც თავი გამოყე რა ისე ვერ იძავ თავი გამოყო ანუ ხო აი ეგეთ პონჩი გამოიწიე რა მიდი ახადე არა არა იხადა მიდი ახადე ბოლომდე წავიდა აი ა ხო ისე მოდი ერთის გადავხედე აი მოდი ახლა მაშინაზე ცხარუჯის პონჩი რა წაიგეთე რა პატარა დავაი ხუჩის კარგად ამო ხო მე რა ვიცი მე კარგად თქვა რა მაგარი 1-2 ნაის ო მაი გად სტეპ ბრო ამ სტაკ საჭირო მაი გად სტეპ ტეკ აი, მოსავალ მეკავა. ლუპერსები მოჭელი რა გადაცალკე გადავდო. ხო. გადაღების მომენტი. მიდი გადიახ. ოკეი. სერიოზ მეც. ან ეს მე საერთოდ. ერთიც. ერთიც აუ ჩემი კარგი. ამერი გადამგები ჯგუფი ხარი. აი რა. ნახევა. ჯო გეყოფა. რა ძეჟე. ელი ჩე. მეორეს უკან ადი და წამოდი იქიდან. სო მანდედა. ამო სიმღერით წამოდი რა და თემოძრავებ. ესე კენი. მაიმუნესა, მიდი. და საჭესთან ჩეკენჯინი. ეგ ახლიდან გააკეთე. რაზე? აუწიე ფანჯრა და ახლიდან ჩაუწიე. დაიცი. გაგები ბულს მომში რა. აი, მე დიახლა ჩეკენჯის უღარ ამიტებში. აბა ეს ეტავა. და გამოვიარე. არა, აქვე მოიწევი რა ახლოს. არჯობია უკეთები იცოდენ წარეთ გაგიზე. ეგეც შეიძლება. ყველაზე ეხლა აქ ჩაუჭე და აქედან მოვახლოებ. სიდენე უკან გადმოწიეთ, მოგდა რომ კარგად რომ გადმოიწიო რა. ეს გაწიე ცოტა წინ, ეს გადაწიე. ეგრე არა, ეს უკანა მხარ გადაწიე წინ, რომ წინ მივიდეს რა. So. მეჩადე? უწყვეტი კადრი აღარ გამეთიშია. აია. ერთიც გაი მეორე და არ კაი იყო, მაგრამ გაი მეორე მაჩია. ჯენი ფელოპეს. მე ნუ ვიყურებ კამერას უყურებ. უყურე და მოვჭი მაგ წინ მაგ. მე მიყურებ, მიყაი. დეკა. რამდენი აქვს პლუს 2? 7. ჩართულია. ჩავაქრე. კადრი მეთქი. ა, კადრი ანთებულია? ხო. მოტორი დაიწყო, კარგათა? მიდი აბა. აიგრე ჩახარ. ხო. ანუ ესე უნდა იყოს რა. ოკეი. ხო, ა ამოიღო და ანუ ის უნდა რავი რა მექენია. ან ახლოს მიიტანეთ ვალეთთან აღავი. ელო ჩანს მაინც. აკრის კაზი დადე. აბა უშენო შენ გრალი. ვანა. ერთი რაღაც ხო? სლენდერო ხელი დაგიქმნია ვიდო. გაიგე. მარშრუტკიდან ბავშმა სლენდერო დაგიძახა. რომ ვიცოდე. როგორ? ერერვის ბაბინებია რა. ვიცი რა ფინდა ძმა. 60 ლარ ცალი ძმა. кайფასი არა? არ არის кайფასი? იყიდე ლილოში. ჯობია ანუ? სად და ისიც გადავიღოთ. მაიცა. ამერია, ამერია, აგერია. მოიცადე ავტობუსაც გადავდო. შენ რა გამოსი, დამატებითი კარტია რა. აა, ეგეც ხო რომელი ხარ?
ჩაჯდება რა. ოტომობილი და ავტობუსი კარგად გამოდის რა ესე. კაცო მე კიდე წავა. მე რამდენ მოსეც. ავით უნდა გაიკეთებ მოწავა. არა. 4x-ია? ხო. ანუ შემიძლია გადაგვალო სამოჩეკრა შაქარში და ავტობუსზე რომ ესე მივდივარ ეგა რა. ანუ მეტროთი და ავტობუსით კარგათული ქალაქში. ხო. გაშვებულია. ხო. ის ვაფშე არ ჩანს. გაფუჭებული როა იქ. ხო. ის როგორ კრას კეთო კაცი ვაფშე. ვიდეო ჩართულია. გახურე და ისე გადმო. გაიკეთე პირვადე და ისე გადმო. პირვადე გაიკეთე და ესე გადმო. წაღბა თუ უბა. ჩაოლებრო. რო გადმოხედა და ესე მოიხსნა. არა, ესე ჯობია. თუ ვერასწრებ. ვერასწრებ, ხო. მე ის სამძღეში მოვიხსნა ესე 3 საათქენია რაღაცა რა. ხო ხდება. აი, ადრი გაფიჩა. ა? ადრი გაფიჩა. ნიგამოშდა? ადრი გაფიჩა. მე ახლა. ო, ბლე. აი. კორონა თუ დამემართა არის მე რა. ნეკა რაღაც დაგივარდა. ნამუსი დაგივარდა. როგორ? დაგამივარდა? ნამუსი. Nice, ხო? აია. არა. ერთ მოშტაჩი. ის რა. აა, სულაც შეიძლება? ვისი ბიჭო? ანზორასი. აუ, როგორ არ მინდა გავთხარო? არ გათხარო შენც. ფეხები გარეთ გადმოყარე. როგორი კადრია? აია. თან ნენელა მაგლიდან დაბლა როდი შეგეხარ გავაკეთე. როგორ სკინდა? კაცო. ამეძინა ბიჭო. აი, ჩართულია. ჩართულია, ხო? დაშ დაუკარი სამჯერ. ხო, დარას ტესტინგ, ტესტინგ 1 2. ეს შეშა საშასია. თქვენ კი მადლობა 60000 გამომწერისთვის. რა დავამატოთ? მეოსებით ყველა, წინ უფრო მაგარი ვიდეოები გველოდება. ახლა კი დაგემშვიდობებით. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და არა, დაგემშვიდობებით. მე ახლა კი დაგემშვიდობებით. კარგად იყავით, მაგათი ხარეთ, თქვენ კიდეცელ თქვენ შემოგეთ. თქვენ გივსი ხარ უძე? ეს გესხოზე. ეგა. დაზარები ძენ. ეკლესიის. უფ. შეიძლება დავქნე. მაგარი ნაჭამი ვარ ეგა ახალხო და არა ვარ დალეული. ხო, დამთავრე, გამორთე. არ გამორთე. გამორთე. მოდი გამორთე, კაი.